მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელი ენერგიების ტარო. ასეთ თემაზე, რისთვის ხდება ეს ყველაფერი თქვენ ცხოვრებაში, რაც ხდება. აბა ვნახოთ, რისთვის ხდება. Am taros paralelurat, minda movișelio, oșo centaro, romelic arana gleb, natheli energie bisaris. Ai ese. Ese e cantis gaișleba natheli energie bisaro. Ristis hteba escola petcoins horba și rats hteba, an ristis mohta, an rats hteba, nahutaba. Tkvenic arsuli, mă interesează, tkvenic arsul sugor hedas. Natheli energiebis taro. Ra iqo es. Tkveni tsarsuli. Ak chans adamiani gasuli tkveni tskhovrebidan nakhet. Midis tkvengan ai. Tsarsulshi. Tsarsulshi. Daba vnakhot am adamianis mimart tkveni grznobebi. Am adamianis mimart tkveni grznobebi. Ipatono, iqo tkveni grznobebi am adamianis mimart. Magram ekhla atsnobierebt, rom es adamiani ar iqo is, vistvisats tkven unda. Vistvisats tkven unda gefikrat. Nakhot aba, ra mogitanat am pirovnebam. Ra mogitanat am pirovnebam. Nu taviseburat. Argi წუთები, კარგი მომენტები, კარგი პერიოდი და აგრეთვე ემოციური, ნუ ნახეთ ოცნებებში იმყოფებოდით. Მე ვსაუბრობ ამ პიროვნებამ რაც მოგიტანათ, ამ პიროვნებამ მოგიტანათ საფიქრალი. Ეს არის წარსული უკვე. Ეს გადავიდა წარსულში, ეს ამბავი. 100%-იანი. Აქედან არაფერი აღარ მოხდება. Amitom, nu ar gefikrebat tkvenam tsarsulze. Ese igi vsaubrobt raze, risvis xteba es qvelaperi tkven tskhovrebashi rats xteba. Modit ekhla vnakhot, ats mqoshi ra xteba. Ra kudebi dagitovat tkvenam tsarsulis movlenam, nakhot aba. Ats mqoshi ra xteba ekhla tkventan. Ats mqoshi xteba nostalgia. Nostalgia xteba. Ai pikri. Rom gefikreba tkven tsarsulze, itsit. Tsarsulze, romelic aris sevdiani. Magram tsarsulia. Es kho momavali aras, kidev kargi rom tsarsulia. Gavikhetot momavlisken. Khvalindel dgheze vifikrot. Ai nakhet perspektivats gakt tkven. Ekhla gezlevat perspektiva, ai am atsmqoshi. Ragatsa akhalis daqebis. Samqaro gekhmarebat. Ვიღაც პიროვნება დაგიდგებათ გვერდით, რომელიც ასევე იზრუნებს თქვენს გამხიარულებაზე კი არა და ასე ვთქვათ ბედნიერ გაბედნიერებაზე, რომ უფრო გალახდეთ და გამოხვიდეთ აი ამ ფიქრებიდან. კი ბატონო, გამოხვიდეთ ამ ფიქრებიდან. Მაგრამ რა არის იცით? Ვერავინ ვერ შეძლებს თქვენს გამოყვანას ამ ფიქრებიდან, თუ თქვენ თვითონვე არ მოინდომეთ. Ეს უნდა იყოს თქვენი სურვილი. თქვენ თვითონ უნდა დააღწიოთ თავი. Ეს თქვენი ფიქრებია. აი აქ ჩანს რვიანის ხმლები. სიტუაციიდან გამოსვლის სურვილი. სიტუაციიდან გამოსვლის სურვილი, მაგრამ რაღაცნაირად თითქოს ბორკილები გადევთ და ვერ აღწევთ თავს. აბა ვნახოთ, აწყოზია საუბარი. Vin an rada gehmarebat tkven rom daaghtiot tavi ai am ragatsa borg ileps. Aba vnakhot. Pirovneba gamoshteba tkven tskhovrebashi, zalyan saintereso. Da ai ak chans tkveni ukve, tkveni dardi, tkveni fikrebi am pirovnebasan dakavshirebit. Es pirovneba თქვენ დაგიხსნით აი ამ გამოუვალი მდგომარეობიდან. თქვენ ჩახართ უკვე რაღაცა პერიოდი კმაყოფილი.
Da, როგორ იცით, აი მენტალურად, პიროვნულად უკვე გაზრდილი იცით. მაგრამ ხანდახან მაინც მოგეძალებათ ხოლმე ფიქრები. ნახეთ, ვინ ჩანს თქვენ ცხოვრებაში, ვიღაც ახალი პიროვნება შემოდის, ახალი ნაცნობობა. მაგრამ აქვე გაგავრცხილებთ, რომ არა, ეს არის რაინდი, თასების რაინდი. კი ბატონო, კი. არა, უცბად პაჟზე წავედი, პაჟის თასებზე წავედი. არა, ეს არის რაინდი, თასების რაინდი. ამ ადამიანმა იცის, ვისთანაც აქვს საქმე. სერიოზული განზრახვა აქვს. სერიოზულად დგამს ნაბიჯებს თქვენკენ. შეგიძლიათ თქვენს გაუხსნათ კარები და თქვენი გულის კარები და შემოუშვათ ეს ადამიანი თქვენს გულში. მართლაც კარგი პიროვნებაა. აბა ვნახოთ, შევხედოთ, როგორი პიროვნება იქნება ეს ადამიანი თქვენთვის. აქ ჩანს შეყვარებული ეს ადამიანი. შეყვარებული ჩანს. აბა ხანგრძლივობა ამ გრძნობების. ეს როგორც ღვთისმადლი, ისე უნდა მიიღოთ, იცით, ეს ამბავი. იმიტომ რომ აი ძალიან დიდი ბედნიერება მოყვება აი ამ ახალ ნაცნობობას თქვენთვის. როგორც ღვთისმადლი შეიძლება ითქვას, აი ისე შეიძლება ჩაითვალოს ეს. აი ეს გაცნობა, ეს ნაცნობობა. ნახოთ აბა შემდეგ თქვენ და ეს ახალი ნაცნობობა. ანუ ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? რისთვის ხდება ეს ყველაფერი თქვენ ცხოვრებაში? რაც ხდება, რაც ხდება, ეს ყველაფერი ხდება თქვენი ბედნიერებისთვის. ყველაფერი აბსოლუტურად, ის თქვენი წარსულის გულის ტკენა, თქვენი წუხილი, თქვენი ცრემლები, თქვენი დეპრესია, ეს ყველაფერი ხდება თქვენი კარგი, მშვიდი, გაწონასწორებული და ბედნიერი მომავლისთვის ხდება ეს ყველაფერი. აი აქ ჩანხართ თქვენ, რომ რაღაც გაქვთ, იცით, დათესილი, რაღაც ენერგიები გაქვთ ჩადებული რაღაცა საქმეში. ეს შეიძლება იყოს სიკეთე, შეიძლება იყოს ქველმოქმედება და აი რაღაცნაირად სამყარო ხედავს ამ ყველაფერს და გიბრუნდებათ, იცით, გიბრუნდებათ და ვნახოთ აბა აი ეს დაბრუნებული, აი ეს ენერგიები, რაც თქვენ ჩაგიდვიათ ცხოვრებაში, რაღაცა მიმართულებით, შეიძლება ქველმოქმედებით, შეიძლება ფინანსების გაღებით, ნუ რაღაცა მიმართულებით, სამყაროში ეს ყველაფერი არის აკუმულირებული და ვნახოთ აბა როგორ დაგიბრუნდებათ თქვენ. სუფთასულის ადამიანი გამოჩდით, სამყაროს უყვარხართ და დაგიბრუნდებათ. ყველაფერი ისე დაგიბრუნდებათ, როგორც თქვენ დაიხარჯეთ. გესმით ხომ? როგორც თქვენ გამოხატეთ სიკეთეები, აი ისე დაგიბრუნდებათ თქვენ ეს ყველაფერი. ტუზის მონეტები ამოვიდა. და თქვენ როგორც სამყაროს საყვარელი ადამიანი ისე გამოჩნდით. თქვენ გიცავთ სამყარო ყველანაირ განსაცდელში. თქვენთან არის. თქვენს გვერდით უხილავი. თქვენ მარტო არ ხართ. აი ესეთი ინფორმაცია. აქ ჩანს დიდი მადლი ღვთისა. გადმოდის თქვენზე. აბა ვნახოთ ერთი საინტერესოა, თქვენს მომავალს. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? რისთვის ხდება ეს ყველაფერი თქვენ ცხოვრებაში? რისთვის ხდება? აბა ვნახოთ კიდევ რა მოდის თქვენკენ. დიდი სიკეთეები მოდის თქვენკენ. რისთვის ხდება? თქვენი ბედნიერებისთვის. და ბედნიერება ადამიანებისთვის სხვადასხვა რამეებში ხედავენ ბედნიერებას. Ну თქვენთვის აუცილებელია, როგორც აუცილებელი კი არა და ბედნიერება მოიაზრება თქვენთვის, როგორც მატერიალური და აგრეთვე პირადი საკითხების მოწესრიგება. აი აქ ჩანს პიროვნება, ნახეთ. პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში და ეს არის ორი ადამიანის იდეალური წყვილი, რომლებიც ერთმანეთს უნაწილებენ თავიანთ გრძნობებს და არიან კმაყოფილი ამით. ორივე მხარე. თქვენც და ისიც, იმდენად მოგწონთ ერთმანეთი. თქვენი წყვილი იმყოფება ფარველი ანგელოზის ფარველობის ქვეშ. მთავარანგელოზის ფარველობის ქვეშ. დიდი ხელშეწყობა.
Ai sus, răgază, ești natelii gat modis tkvenze. Natelii energie, tkven tu ișleba, natelii energie, staro. Da, isari soret is argani, romelic, italian zustat gat mosems, aiam daros gantrobas, aiam daros gantrobas. Da, șinars. Motiv nahot. Ramdinat perspectivul iarom, ai zbedinireba gagvet tkven. Gagvet. Adamiani ertxel ibadeba, ertxel bednirdeba da ertxel kudeba. Amitom, alas gagvet upleba, am tkven izili bednirdeba miigot. Ak chanxart tkven, rahatsnerat gazlirebuli. Rogorts ai jadokari. Jadokari romelis kmnis tavis tskhovrebas. Romelic zertsavs tavis tskhovrebas. Ragatsa siketebit amdidrebs. Ai rogots kertsrov kazmavt, kho, ragats sunelebit, marilit, ai ragatsa tkven chanxart ai iseti pirovneba, romelic ragats iseti khelshemtsqobi periodi geknebat tkven, rom galamazot ai is tkveni tskhovreba. Ragatsa sva da sva aspektebit. Siqvarulit. Gadasarevi urtiertobit, romantiul urtiertobit, materialul ketiltxeobit, ai qvelaperi galamazebs tkvens qopit tskhovrebas. Qoveldghiul tskhovrebas. Aba shemdeg vnakhot daojakhebis perspektiva. Tkventvis ishleba nateli energiebis taro. Rogor khedavs tkvens daojakhebas. Amistis bevrames aketebt tkven. Chance tkven tskhovrebashi zalyan seriozuli adamiani. Nakhet imperatori gamochta. Imperatori, nu, shemdgari pirovneba. Nu, es gashla albat khvdebit tkven rom kalbatonebistvis ari. Gamochta ak imperatori da mastan ertat modis didi sikharuli, rvianis kvertkhebi. Rvianis kvertkhebi es aris, rogor ragatsa itsit, rogo ai movardnili bednereba. Movartnili bednierba, rats moqveba ai am pironebas. Es aris seriozuli pironeba, shemdgari pironeba, ketilsindisieri adamiani. Upro ragats khemzvanili pironeba, itsit, ragats ai sakmeshi. Tavisi finansuri esits aqs ragats sakmianoba. Nu ragats ai esiti. Ai esiti ambavi modis tkvenken. Da zogadat aba, nakhot samqaros khelshetsqoba tkventvis goria. Am așa credet, samparos, helșet, scobat, quentuis, dogoricean, snahet, ze, mețhramete argani. Ese ar didi bednireba ce mu gargebo. Ze moia zreba, didi bednireba stan. Sarmazari energia, ho. Mese mizile hlakedan. Ramdenime martla zalien zalien argi, informații smatarebeli, arganebi amuviho. Dar როგორც programa ისე გადმოგცეთ. Დაასკრინეთ, შეინახეთ თქვენს მობილურებში. Და ე ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. Აი ესეთი ინფორმაცია ქონდა ნათელი ენერგიების ტაროს თქვენთვის. Didi madloba rom miqurat, didi madloba rom misminet. Tkveni mqopebodit taros arxse. Gamoxadet tkveni madlireba. Da like-et, da azgabet tkvemot videos tkvemot, da like-et. Titeul tkveni like-i umishnulovanesia tkventvis, tarostvis, chemtvis da taros arxis tsarmadeba ganvitarebistvis. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ კონდეთ წვდომა ყოველ იმ ვიდეოზე, რომელსაც ავტვირთავ ხოლმე, რომელსაც ვტვირთავ ყოველდღიურად. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის განშის სურვილთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. Damiregeți, dami mesajet, dau tot cât rosați, dar tu încuiți cauzalul taro. Tu încuiți avem şegit, tu încuiți, tu încuiți vei chartul obit. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și şegit zilele momțerot.
და უშუალოდ თქვენს თვალწინ გაიშლება ტარო. Დასვათ შეკითხვას მიიღებთ პასუხებს. დასვათ შეკითხვას მიიღებთ პასუხებს. Აი ასეთი ინფორმაციებით, ამ ინფორმაციებით ინდივიდუალურად თქვენთვის ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot jamtheloba, bedinierebak argat opna da khtis shezevna konodet. Momoval shekhvedrande.